მოიცა, ვანიკო? მარიკო? ვანიკო, შენ აქ რა გინდა, რა ხდება, მიწისძვრაა? არა. მოიცა, აბა კომპიუტერიდან რა მიზეზით ადექი, ვანიკო? ველაფერი გასაგებია. შენ კომპიუტერიდან ადექი და ჩემთან მოხვედი? კი, ვანიკო, თანახმა ვარ. აი, ერთი წამი, არა, აბა ერთი წამი, მარიკო, ერთი წამი, არა, ერთი წამი. ანუ შუქი წავიდა ჩვენთან და შენთანაც რო დავინახე, მეთქი ძალიან მნიშვნელოვანი ონლაინ მატჩი მაქვს და თუ შეიძლება რომ შენი კომპიუტერი, ანუ ხო, კი, ვანიკო. ძალიან კაი სახლი გქონია, მარიკო. ხო, ვანიკო. გინდა შენი კუთხე გაჩვენო? ჩემი კუთხე? ხო, ჩემს საძინებელში მაქვს ერთ მხარეს ხატების კუთხე და მეორე მხარეს შენი კუთხე. რა კაი იუმორის გრძნობა გაქვს. გეხვეწები, კაი, მე დავჯდები რა და თორე ისეთ კლანში უნდა დამამატონ ბიჭებმა. ოხ, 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 ოხ. ვანიკო! ხო, მარიკო. რა იყო, მარიკო? ვანიკო, მკერდი რო გავიდიდე, გითხარი? არა, იცი რა არის, ამ მკერდის ამ ხელაზე გადიდება, რა გინდოდა. მკერდია თუ კავკასიონის მთათა სისტემა? აი, მე რა კარგად ხუმრობ, ვანიკო. აი, ვანიკო. და ეხლა, ვაუ, მიდი შემოდი. შენი ეკაუნთი მე ვარ და პაროლი მკერდია. მოდი შეიყვანე პაროლი, ვანიკო. აქედან შემოუვა. ვანიკო, გამომყვები ერთი წუთი ჩემ საძინებელში, კომოდი გამიფუჭდა. კაი, შევალ და შემოდი, ვანიკო, გელოდები. მიდი აქედან შემოუარე ფრთხილად შემოუარე. აი მე ვანიკო! ტიტლიკანა ვარ და სააბაზანოში ვდგავარ, გეხვეწები, პირსახოცი მომაწოდე რა. ვაიმე მარიკო, რა დროს ეგ არის, ზონა მიახლოვდება, გეხვეწები. მაცადე რა, ვაიმე. ხაუ კიდე კაი წეღან რომ მეძახდი არ მოვედი თორე რა სკის ვმაზავდი პროსტა. ხო, აბა რა, სკინი არ გამაზო ვანიკო. მოსახდენი მოხდა? რაც გვაინტერესებს. ხო, რა ვიცი, იქ სადღაც ჩახტა და იარაღები წამოიღო, თუ მაგას გულისხმობთ. მოკლედ ძალიან დიდი მადლობა რა, მე გავალ. ბოდიში რა. ვანიკო. მოსვლა შენი ნება იყო. წასვლა ჩემი ნებაა. მომეცი რა გასაღები რა, გეხვეწე. მას რას აკეთებ, მარიკო? მოდი ვანიკო. გასაღები ამოიღე. მოდი ვანიკო! ვაიმე გეხვეწე. აუდე! აუდე!.